საწარმოოს გამართული და უწყვეტი სამუშაო პროცესებისთვის აუცილებელია ყველა დანადგარმა და მათ შორის ჰაერის ხახუნმა კომპრესორმა იმუშაოს გამართულად, რათა არ დაიღბეს მისი საციცოთო ციკლი. ეს ყველაფერი მიღწევა მისი გეგმიური სერვისის დროული ჩატარებით, რაც გაწერილია მწარმოებელი ქარხნის ან საწარმოოს ტექნიკურ დოკუმენტაციაში. კომპრესორის გამართული მუშაობისთვის აუცილებელია დროულად ჩატარდეს გეგმიური სერვისი. განხორციელდეს ზეთის, ჰაერისა და ზეთის ფილტრის შეცვლა. ამ სამუშაოების არ ჩატარებამ შეიძლება გამოიწვიოს კომპრესორის სხვადასხვა კვანძების დაზიანება და მისი საცოცხლო ვადის შემცირება. კომპრესორის გამართული მუშაობისას საკმარისი არ არის მხოლოდ გეგმიური სერვისის ჩატარება. აუცილებელია დატვირთვაზე შემოწმდეს მისი სხვადასხვა პარამეტრები. რა ვიბრაციებზე მუშაობს ელექტროძრავი და ჰაერის ბლოკი, ფაზში დენებისა და ძაბვების მნიშვნელობები, შიდა და გარე წნევის მონაცემები, რა ტემპერატურაზე მუშაობს კომპრესორი. აქედან გამომდინარე აუცილებელია აღნიშნული სამუშაოები შეასრულოს კვალიფიციურმა სპეციალისტმა. აი ესკოს გუნდი 24-7-ზე მზად ვართ ვიზრუნოთ თქვენი საწარმოს გამართულ მუშაობაზე და გაგიწიოთ საუკეთესო სერვისი.